დავით მხარდამჭერები სტრასბურგის გადაწყვეტილებას თავისებურად განმარტავდნენ, სააკაშვილმა ახალი წერილი დაწერა და გვარამიას გამოატანა. პასუხი ახალი ულტიმატუმია. პატიმარი მზად არის შიმშილობაზე უარი თქვას, თუმცა გარკვეული დათქმებით. მეგინ არსავიძეა პირდაპირ ეთერში. ულტიმატუმი მე-18 სამკურნალო დაწესებულებიდან ჟღერს ასე: მიხეილ სააკაშვილის შიმშილობას შეწყვეტს იმ შემთხვევაში, თუ რეაბილიტაციის პროცესს კერძო კლინიკაში გაივლის. მიხეილ სააკაშვილმა დღეს კონკრეტული საავადმყოფო არ დაასახელა, ამას კონსილიუმს მიანდობს, თუმცა ჩამოთვალა დაწუნებული კლინიკები. ფიქრობს, რომ გლდანში რეაბილიტაციის პროცესს ვერ გაივლის და ასევე იწუნებს გორის ჰოსპიტალს. მიხეილ სააკაშვილმა დღეს ელენე ხოშტარიასაც მიმართა და შიმშილობის შეწყვეტისკენ მოუწოდა. პირველი მივიღე გადაწყვეტილება გავითვალისწინო სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოს, ასევე ჩვენი დასავლელი პარტნიორების მოწოდება და შევწყვიტო შიმშილობა. მეორე, ამ შიმშილობის შეწყვეტას აქვს დათქმა. შიმშილობის შემდეგ და გაცნობთ ახლა ამ დათქმას. ამ დათქმის შესრულების გარეშე ეს პროცესი ჯერჯერობით არ შეწყდება. შიმშილობის შემდეგ რეაბილიტაციის პროცესი ბევრად უფრო რთულია, ვიდრე შიმშილობის მართვის პროცესი. ამიტომაც გლდანის საავადმყოფოში ამის არც ტექნოლოგიური პირობებია, არც სათანადო კვალიფიკაციის მეტპერსონალი. ამას გარდა წარმოუდგენელია მე ვენდო იმ დაწესებულების თანამშრომლებს, ვინც წამების პირობებში მამყოფებს და ასევე მათი ძალადობის ამსახველი კადრებიც დღეს იხილეთ. ამას გარდა აქ არ არსებობს უსაფრთხოების და ფსიქოლოგიური ზეწოლისგან დაცვის არანაირი გარანტია, რაც სტრასბურგის სასამართლოს მოთხოვნაცაა. ასევე უდიდეს საფრთხეთ მიმაჩნია გორის ჰოსპიტალი, რადგანაც რუსული საოკუპაციო ჯარის და სპეცდანიშნულების დანაყოფები რამდენიმე კილომეტრში იმყოფება ამ ჰოსპიტალიდან. ვითხოვ ექიმთა კონსილიუმის მიერ მიღებულ იქნეს გადაწყვეტილება, თუ რომელ მულტიფუნქციურ და მაღალტექნოლოგიურ კლინიკებში და ამ მკურნალობის რა პირობებით ვიქნები უზრუნველყოფილი პოსტ-შიმშილობის რეაბილიტაციის პროცესის დროს. როგორც კი მიღებული იქნება ეს გადაწყვეტილება და გადამიყვანენ ამ დაწესებულებიდან სათანადო დაწესებულებაში, შიმშილობას დაუყოვნებლივ შევწყვეტ. აქვე მინდა მივმართო ელენე ხოშტარიას, მოუწოდო გულმხურვალედ ჩემი ამ გადაწყვეტილების საფუძველზე დაუყოვნებლივ შეწყვიტოს მისი ჯანმრთელობისთვის საშიში შიმშილობის პროცესი. უადგილო ულტიმატუმი, ასეთია მმართველი გუნდის წევრების შეფასება. დღეს ქართულ ოცნებაში თქვეს, რომ მიხეილ სააკაშვილი აქამდე ქართველ ხალხს ესაუბრებოდა ულტიმატუმების ენით და ახლა მსგავსი მიდგომა აქვს მას სტრასბურგის სასამართლოსთანაც. თავარი კითხვა რაც ისმება არის თუ არა ყველა სტანდარტი დაცული, როგორც უნდა ეპყრობოდნენ პატიმარს ნორმალურ განვითარებულ დემოკრატიულ ქვეყანაში. რასაკვირველია დაცულია. აქედან გამომდინარე ულტიმატუმები უადგილოა. მე არ ვიცი შიდა რეგლამენტი ამ შემთხვევაში როგორ მოქმედებს, მაგრამ ფაქტია, რომ შიმშილობა, რომელიც 40 დღეზე მეტი აგრძელდება, რასაკვირველია, უამრავ შეკითხვას წარმოშობს, მაგრამ მიუხედავად ამისა, ამ შიმშილობის შეწყვეტა არის ის თემა, რომელზეც საუბრობს სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება. სახელმწიფოსგან მოთხოვნილია, რომ მისი ჯანმრთელობა და მისი სიცოცხლე იყოს დაცული და შესაბამისი პირობები იყოს ამისთვის შექმნილი. ერთი პირობა შესრულებულია სახელმწიფოს მხრიდან, მისი სიცოცხლე, მისი ჯანმრთელობა დაცულია. მეჩვენება, რომ არა თუ უსაფუძვლო, არამედ არის უზნეოც. იმ ადამიანისგან ულტიმატუმის მოსმენა, რომელმაც სადისტური მართვის სისტემა შექმნა და ციხეები ქონა გადაქცეული, როგორც წამების ბანაკებად. აქედან გამომდინარე, რასაკვირველია, რომ დაირღვეს არც ერთი ნორმა სახელმწიფოს მხრიდან, თუ არის განსახილველი, თუნდაც ულტიმატუმი უნდა იქნეს განხილული, უბრალოდ აი მორალური გადასახედიდან რასაკვირველია ულტიმატუმების დაყენება ასეთი ადამიანის მხრივ არის უადგილო და არის შეუსაბამო. სააკაშვილმა, რომელიც დღემდე ულტიმატუმებით ელაპარაკება საკუთარ ხალხს, ქართულ სახელმწიფოს და
საქართველოს სახელმწიფო სტრუქტურებს ეხლა უკვე ულტიმატუმებით დაუწყეს ლაპარაკი სტრასბურგის სასამართლოს და კატეგორიულად გამოუცხადა, რომ ის არ შეწყვეტს შიმშილობას თუ და რაღაც პირობები არ დაკმაყოფილდება. თუმცა გაუგებარია რა არის ეს პირობები, თუ ლაპარაკია საშიმშილო პერიოდში მის რეაბილიტაციაზე, ამის ყველანაირი პირობა არსებობს არა მხოლოდ მე-18 დაწესებულებაში, არამედ ნებისმიერ დაწესებულებაშიც კი, მით უმეტეს მე-18 დაწესებულება, რომელიც არის სამკურნალო დაწესებულება, იქ ყველანაირი პირობები არსებობს. უკვე ცნობილია მიხეილ სააკაშვილის მოწოდებაზე ელენე ხოშტარიას პასუხი, რომელიც შიმშილობის შეწყვეტას არ აპირებს.